მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Ну, პირველ რიგში მინდა მოუბოდიშო საზოგადოებას, რომ ისინი უყურებენ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში და თვალყურს ადევნებენ იმას თუ რა ხდება სასამართლო სისტემაში, მაგრამ ყველაზე მთავარია ვინ არიან ის ადამიანები, ვისაც ჩვენ ვებრძვით და ვისაც ჩვენ ვამბობთ, რომ ისინი არ უნდა იყვნენ სასამართლო სისტემაში და მათ უნდა დატოვონ თავიანთი თანამდებობები, იმიტომ რომ მათი ყოფნით შეუძლებელი არის, რომ რაიმე პოზიტიური ცვლილება მოხდეს სასამართლო სისტემაში და თქვენ ხედავთ ამ ადამიანებს, როგორ ლაპარაკობენ, როგორ იტყუებიან, როგორ ცილს წამებენ სხვადასხვა ადამიანებს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც ოდნავ მაინც კრიტიკით გამოირჩევა მათ მიმართ და თქვენ ხედავთ რა ტერმინოლოგიას გამოიყენებენ. ახლა ბატონ გრიტიშვილი ამბობდა იმასაც, რომ მას დრო არ აქვს, რომ განიხილოს საქმეები, ნამდვილად არ აქვს დრო, იმიტომ რომ შეხედოთ მაგალითად ჩემს Facebook-ს, ის დადის და თითოეულ პოსტზე თავის კომენტარს მიწერს რაღაცა გაუგებარი ტერმინოლოგიით და აბსოლუტურად წარმოუდგენელი ტერმინოლოგიით. აი, ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, რომ მოსამართლე შეუძლია აი ამ ტერმინოლოგიით ილაპარაკოს და რაღაცები წეროს. და მე არც თვლი საჭიროთ, რომ უპასუხო, იმიტომ რომ თავიდან მართალი გითხრათ, მეგონა სამთავრობო ტროლები და ფეიკ ანგარიში, რომ ამას არ მეგონა, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო ნამდვილი ადამიანი. და ძალიან წუხვარ ამ ყველაფრის გამო, ნამდვილად ძალიან წუხვარ. ჩვენ ვიცოდით, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, მაგრამ აი ესეთი სავალალო მდგომარეობა თუ გვექნებოდა, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენთ. ეხლა მე მინდა ვთქვა, რომ ეს ადამიანები ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხედავთ ჩვენ ამას, ეს ადამიანები არიან პოლიტიკოსები და იმ ტერმინოლოგიით საუბრობენ, აი message box-ებით საუბრობენ, რა message box-ებით, მაგალითად ჩემთან მიმართებაში საუბრობს ქართული ოცნება და ქართული ოცნების ლიდერები, ხომ? და ზოგჯერ მგონია ხოლმე, რომ აი ეს რომ არის საუბარი, რომ ძალიან დიდი საერთო ჯგუფი აქვს ქართულ ოცნებას, სადაც იგზავნება message-ები თუ რა message-ები უნდა იყოს გაჟღერებული სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, მგონია რომ ეს ადამიანების დაამატეს ამ ჯგუფში და ახლა ესინი იღებენ ერთი და იგივე PR კონსულტანტისგან იმ მესიჯებს, რომელიც უნდა დააჭერო. ეს დაბრჭა ესეთი დაბრჭება ისაკვა, რომ ფაშისტები დაეძახა თქვენთვის და უკვე სრულ ფაქტებს. ხო, რა შეიძლება თვითონ ჩემთან დაკავშირებით ახლა ამ განცხადებებს კიდევ ერთხელ ამბობ, ხო, ამას ის ამბობს, იმიტომ რომ გაახაროს იგივე ქართული ოცნების ასე ვთქვათ ლიდერები, მათ შორის ბიძინაივანიშვილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ხომ ესეთი ტრენდი არის ბოლო პერიოდში, ჩვენ რომ შეხედოთ, ანუ ვინ პოლიტიკოს, ვისაც უნდა რომ ყურადღება მიექციოს ბატონ ბიძინა ივანიშვილის და მოწონება დაიმსახოროს მისი, მან უნდა დამიძახოს მე კაპიტანი და მოკლედ გამახსენოს, რომ მე მუშაობდი რაღაც პერიოდის განმავლობაში 10 წლის წინ მუშაობდი სახელმწიფო სამსახურში, ხო, ნამდვილად მუშაობდი, კიდევ ერთხელ ვამბობ და ასევე სასამართლოს წესი დავამტკიცე, რომ არანაირი კავშირი, არანაირი სისხლის სამართლის დანაშაულთან მე არ მაქვს. აი ამ გაუბედურებულმა სასამართლომ ეს დაადგინა, თუმცა ისიც დაადგინა, რომ თურმე ეს ცილის წამება კი არ არის ეს მთელი ლიდერები რომ საუბრობენ ჩემზე, არამედ უბრალოდ თავის აზრს გამოთქვამენ, რაც იყო უსამართლო გადაწყვეტილება და რაც იყო არასამართლიანი, როგორც დაადგინა საბოლოოდ საზომ, მაგრამ ის მაინც თქვა, რომ მე კავშირი სისხლის სამართლის დანაშაულთან არ მქონია. მაგრამ მიზანი არის ეს, ზუსტად მიზანი არის ის, რომ ესე გული მოიგონ ქართული ოცნების და ზუსტად ამიტომ ისინი ასრულებენ ქართული ოცნების დავალებას. რა მოხდა იმ დროს, როგორ ფიქრობთ, ქალბატონო ეკა, როდესაც მოხდა აი ასეთ ფორსირებულ რეჟიმში სიის შეტანა პარლამენტში და რამდენიმე დღეში ის უნდა დამტკიცებულიყო? რისი მიღწევა უნდოდა? მათ უნდოდა ამ პლანის წევრები შეყვანა უზენაეს სასამართლოში. და ძალიან სწრაფად ისე რომ რეაგირება ვერ მოხერხებული ორგანო, სადაც მათ ასე ვთქვათ ფესვები არ აქვთ გადგმული და შესაბამისად ისინი შეეცადნენ რომ ეს ყველაფერი მოახერხონ. ხა საერთო ჯამში ხა ყველაფერს თავი დავანებოთ. ეს ადამიანები ფესები არ აქვთ გადმული, რაზეც მე ვსაუბრობდი, მათ მოახერხეს ის რომ უზენაესმა სასამართლომ ერთხმად რუსთავი ორის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება გამოიტანა. კი და ეს ანუ ამაზე მეტად უნდათ კიდე ამაზე მეტად კიდე უფრო მეტად უნდათ, მითუმეტეს რომ ამის შემდეგ უნდა არჩეული იქნას უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, ხო, და შესაბამისად მათ უნდათ რომ განსაკუთრებული გავლენა ჰქონდეს ამ პროცესზე. ხა მე მინდა უბრალოდ ჩვენს მაყურებელს უთხრათ რა ხდება, ხო? დავარქვათ თავისი სახელი, ხო? აუცილებელია რომ ყველაფერს დავარქვათ თავისი სახელი. თავისი სახელი კი არის ის, რომ დღეს ქართული ოცნება ყველანაირად აძლიერებს ამ კლანის წევრებს.
მიუხედავად იმისა, რომ ეს კლანის წევრები ადრე წინა ხელისუფლებას ემსახურებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი იღებდნენ უსამართლო გადაწყვეტილებებს, მიუხედავად იმისა, მათ შორის ეს ბატონი გრიტიშვილიც იღებდა გადაწყვეტილებას პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით და უზარმაზარ ჯარიმებს აწესებდა და გადაწყვეტილებებს იღებდნენ ჯარიმებთან დაკავშირებით ქართულ ოცნებასთან მიმართებაში. 5 მილიონი და ჯარიმებს თუ რა? ეს არის ასევე ქართული ოცნებისთვის ძალიან კარგი ბერკეტი იმისთვის, რომ ისინი სამომავლოდ მართონ და მიაღებინონ ის გადაწყვეტილებები, რომელიც ქართულ ოცნებას. თუმცა არის საუბარი იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც მოსამართლეებს 2012 წლამდე აქვთ მიღებული, თუმცა არანაკლები გადაწყვეტილებები, რომლებიც მიმართაც პრეტენზია შეიძლება ქონდეს, მიღებული იქნა 2012 წლის შემდეგაც. ბევრი მოსამართლე ამ ხელისუფლების პირობებში ბევრად უფრო დიდხანს მოსამართლეობს, ვიდრე წინა ხელისუფლების პირობებში. კი ბატონო, გეთანხმებით ამაში და კიდევ ისიც მინდა ვთქვა, რომ ეს მათ შორის ეს მოსამართლეებიც ახლა სულ ფიგურირებენ ჩვენს ანგარიშებში, ხო? იმ ანგარიშებში, რომელსაც წერდით 2012 წლამდე და 2012 წლამდე ნამდვილად ანგარიშებს წერდით იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდებოდა სასამართლო სისტემაში და ეს ადამიანები ამ ანგარიშებში მაშინ ფიგურირებდნენ და დღესაც ჩვენ ანგარიშებში ფიგურირებენ იგივე ადამიანები და ჩვენც მართალი გითხრათ როდესაც გვინდა ვნახოთ სასამართლო სისტემა, როდესაც ეს ადამიანები იქ არ იქნებიან, ხო? ჩვენ ანგარიშებსაც რო თავი დავანებოთ, ძალიან ბევრი გადაწყვეტილება არის სტრასბურგის სასამართლოს, რომლებიც საუბრობენ კონკრეტულ დარღვევებზე, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ კონკრეტულ გადაწყვეტილებებით ადამიანებმა არ გამოიყენეს სამართლიანი სასამართლოს უფლება, ხო? ეს არის ძალიან ძალიან წვავე დასკვნები სტრასბურგის სასამართლოს და ჩვენ დღეს რას ვხედავთ, ხო? რომ ეს ადამიანები, ეს მოსამართლეები არც კი საუბრობენ იმაზე, რომ რაღაცა შეეშალათ. არ საუბრობენ იმაზე, რომ შეიძლება რაღაცა სხვანაირად გაეკეთებინათ. არ საუბრობენ იმაზე, რომ მათ ძალიან, ესე იგი, ისინი რაღაც გარკვეულ პასუხისგებლობას იზიარებენ ამ ყველაფერზე. ისინი ამბობენ, რომ ყველაფერში შემართებია სისტემის ბრალი იყო, რა ექნა მეტი პირიქით სხვაგვარად გამოიყენეს ადამიანების გარეშე ვერ იმოქმედებს. ეს ხომ არის ფაქტი. შესაბამისად, ეს ადგილ დღეს როდესაც ძალიან კომიკური, ირონიული იყო ბურუსიძე გამოიყენეს სხვერპლად პირიქით. გასაგებია და ვინ გამოიყვანა პირველ რიგში სხვერპლად, ხო? გამოიყენა იგივე ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც თქვა, რომ ეს იყო სისტემის სხვერპლი. ეს არ არის სწორი. ჩვენ გვინდა სასამართლოში ღირსეული მოსამართლეები და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი არანაირ პასუხისგებლობას არ იღებენ იმაზე, თუ რა ხდებოდა სასამართლო სისტემაში. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანი საუბრობს ძალიან წვავე რაღაცაზე, ხო? რაზეც არის ბოლო პერიოდში საუბარი, რომ სავარაუდოდ გავრცელდა ქალბატონ ეკა ბესელიას პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, ხო? ი ამისთვის ეს არაფერი არ არის. მან ეს ყველაფერი თვითონ ბესელიას დააბრალა. მან არც თქვა, რომ ის ძალიან წულს ამის შესახებ, რომ ეს არის ძალიან უმძიმესი რამ, რომ ეს არ შეიძლება რომ ხდებოდეს ნორმალურ ქვეყანაში. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებსაც აი ესეთი ღირებულებითი ფორმულა აქვთ. ასეთ ღირებულებებს ემსახურებიან. და ეს და რისი თქმაც მინდა არის ის, რომ ჩვენ ახლა ველაპარაკებით თითქოს აი გადავყევართ აი ამ საუბარში, რომ აი გრიტიშვილს უპასუხოთ, კიდე ვიღაცებს უპასუხოთ, რა ვიცი, ზოგის გვარი არც ვიცი. და სინამდვილეში ჩვენ ველაპარაკებით ქართულ ოცნებას. მათი ბრალია ეს ყველაფერი ასე რო ხდება. მათი ბრალია, რომ ეს ადამიანები ესეთი ტონით გველაპარაკებიან, რომ ბედავენ და საუბრობ და ჩვენ გვიკითხავენ მორალს. ჩვენ რომლებიც ამდენი ხნის განმავლობაში ვცდილობდით რომ გაგვეჯანსაღებინა სასამართლო სისტემა, ჩვენ რომელიც ვებრძოდით ამ ადამიანებს წინა ხელისუფლების დროსაც და ეხლაც და მათ უნდათ რომ ჩვენ გავჩერდეთ. იმიტომ არის დაწყებული ეს უზარმაზარი კამპანია Facebook-ში ჩვენს წინააღმდეგ. არამხოლოდ ეს მოსამართლეები საუბრობენ ამაზე, ხო? ძალიან ბევრი დაფინანსებული პოსტი არის და დასპონსორებული პოსტი არის იგივე სააგენტოები, რომლებიც გვერჩოდნენ წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც ჩვენ საუბრობდით არჩევნების დროს სავარაუდო დარღვევებზე, იგივე საიტები ავრცელებენ ამ ინფორმაციას ჩვენზე. ანუ ეს რას ნიშნავს? არის უთანხმოება საჭირო, როდესაც ამავე სტუდიაში პარლამენტის თავმჯდომარე იჯდა, როდესაც თქვენ აი ასე გაკრიტიკებთ ზუსტად და სწორედ ასე ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ორგანიზაციას. გასაგებია და იგივე message box-ით, ხო? რაღაცა პერიოდის განმავლობაში დასრულდა ეს თავდასხმები არასამთავრობო სექტორში და ისევ განახლდა ეხლა. ანუ ამის უკან ვინ დგას? მე ნამდვილად არ მინდა ეხლა ვიფიქრო, რომ რიგითი რომელიმე მოსამართლე დგას. ამის უკან დგას პოლიტიკური ხელისუფლება, რომელიც ყველანაირად ცდილობს რომ გამოგვაჩინოს ჩვენ ამ მოსამართლეებზე უარესი
Damo მოსამართლებზე უარესი, არამ არ შეიძლება რომ ჩვენ ვიყოთ. Იმიტომ რომ ეს მოსამართლეები უსამართლოდ უშვებდნენ ადამიანებს ციხეში. Ეს მოსამართლეები ხედავდნენ ზოგ შემთხვევაში მათ თვალწინ, როგორ იდგნენ ნაწამები ადამიანები და არასდროს არ ეკითხებოდნენ მათ რა დაემართათ ამ ადამიანებს და ვინმე მხუმარა წამა. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ 11 წლით უსამართლოდ გაუშვან ადამიანი ციხეში. წარმოგიდგენია 11 და დღეს ისინი საუბრობენ რომ მათი ოჯახის წევრები არიან რაღაცა ზეწოლის ქვეშ. თქვენ წარმოგიდგენიათ ირინა ენუქიძე მოლაშვილის ოჯახი რა დღეში იყო? ეს ადამიანები ამ ხალხზე თავის დროზე არ ფიქრობდნენ და დღეს ჩვენ გვესაუბრებიან თითქოს იყვნენ ანგელოზები. ეს არის ზუსტად მთავარი პრობლემა და ამ ეგრეთ წოდებულ ანგელოზებს ზურგს უმაგრებს იგივე ქართული ოცნება. ყველაფრით, იმ კანონებით, რასაც ისინი იღებდნენ, იმ განცხადებებით, რომლებსაც ისინი აკეთებდნენ, დღეს, იმით რომ ჩვენს გვერდში კი არ არიან, იმისთვის რომ ეს ადამიანები წავიდნენ სასამართლო სისტემიდან, არა, ისინი მათ ეხმარებიან მესიჯებით და კიდევ აფინანსებენ გარკვეულ საიტებს იმისთვის რომ ჩვენ გაგვაშაონ. აი ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ჩვენ გვაქვს.